მოგესალმებით მეგობრებო, ვაგრძელებთ გეიმ დეველოპმენტის ვიდეოების დადებას და დღეს ჩვენი თამაში ჩვენი 2D შუთერი უნდა გავხადოთ უფრო დინამიური, ავამოძრაოთ ჩვენი წინაღობა, ასევე შევქმნათ ენემი და მოკლედ სანამ გადავიდოთ ვიდეოზე, თხოვნა იქნება რომ დაალაიქოთ ეს ვიდეო, გამოიწეროთ არხი და გააქტიუროთ ზარის ღილაკი, რო არ გამოგჩეთ ახალი ვიდეო. მოკლედ, ვინც მომყვებოდით და წინა 2 ვიდეო ნახეთ, სადაც ამ თამაშს ვაკეთებდი, აი ასეთ მდგომარეობაში უნდა იყოს თქვენი თამაში. ეხლა ნუ ყავს ეს ჩიტი, რომელსაც მარტივი ფრენა შეუძლია და თუ ამ წინაღობას დაეჯახება, ლეველი რესტარტდება. მოკლედ, პრობლემა ისაა, რომ ძალიან მოსაწყენია ეხლა ჩვენი თამაში, ამიტომაც ეს წინაღობა თავისით უნდა მოძრაობდეს მოკლედ ჩვენსკენ რა. პირველ რიგში მოდი წინაღობაზე ვიმუშაოთ. ეხლა ამისთვის ახალი C# სკრიპტი დაგჭირდება. ამიტომ უკვე გეცოდინებათ ასეთ ფოლდერში, ასეთ პანელში მოვდივართ, მარჯვენა მაუსს ვაჭერთ, create C# script და ნუ მე შევქმენი უკვე და დავარქვი move left-ი, იმიტომ რომ move left-ი უნდა გააკეთოს რეალურად კოდმა. თქვენც შეგიძლიათ move left-ი დაარქვათ, არ დაგავიწყდეთ რომ ერთად დაწეროთ აუცილებლად სახელი და space-ი არ გამოიყენოთ. ხო, მოდი ახლა დავამატოთ ეს move left-ი ჩვენს წინაღობას. ამ წინაღობასაც მოდი სახელს გადავარქმევ და დავარქმევ უბრალოდ obstacles. ესე. ხო, სკრიპტი დაემატა, როგორც ხედავთ, აქ ინსპექტორში შეგიძლიათ შეამოწმოთ და მოდი გავხსნათ ორჯერ დავაკლიკოთ და გაიხსნება Visual Studio-ში. სტარტი არ გვჭირდება დღეს, ამიტომ წავშლი და აი პირდაპირ update-ში შეგვიძლია დავწეროთ, რომ როცა საერთოდ გადაადგილება გჭირდება, შეგიძლია გამოვიყენოთ transform ელემენტი, ხო? ასე რომ შეგვიძლია დავწეროთ transform-translate, რომელიც ნიშნავს იმას, რომ გვინდა რაღაც მიმართულება გქონდეს, აი vector 3-ს საჭიროებს, როგორც ხედავთ. და ნუ vector 3 არ გვაქვს, თუმცა კარგი ისაა, რომ შეგვიძლია მხოლოდ მიმართულება გჭირდება. ერთადერთი ის გვინდა რომ მარცხნივ წამოვიდეს ამ შემთხვევაში ჩვენსკენ, მეტი არაფერი, ამიტომ შეგვიძლია დავწეროთ რომ vector 3-left. რაც იმას ნიშნავს, რომ რაღაც მიმართულებას ვაძლევთ, ხო? მარცხენა მიმართულებას ამ შემთხვევაში. ეხლა ამას თუ შევინახავთ და დაველოდებით რამდენიმე წამი, სანამ reload-ს გააკეთებს. მოდი დავბრუნდეთ უკან და აი ეხლა თუ ჩავთავთ ჩვენ თამაშს, ნახავთ რომ ჩვენი მოძრაობა ძალიან ცუდი იქნება. აი ძალიან სწრაფად გარბის, როგორც ხედავთ, გაირბინა, არ ვიცი დაინახეთ თუ არა, მაგრამ ელვისებურად გაირბინა. იმიტომ რომ ეს საკმარისი არაა, მხოლოდ მიმართულების ქონა, ხო? რაღაც სიჩქარეც გვჭირდება, თუმცა პირდაპირ სიჩქარეს ვერ დავამატებთ, იმიტომ რომ ფრეიმებში კარგი მოძრაობა არ ექნება. ამიტომ პირველ რიგში ვიყენებთ ძალიან ცნობილ მეთოდს, რომელიც ხშირად შეგხვდებათ. და ეს არის time.delta-time, რომელიც უზრუნველყოფს, რომ ჩვენი მოძრაობა ფრეიმებს შორის იყოს კარგი. ასევე ჩვენ გვინდა ახლა სიჩქარე, თუმცა სიჩქარე ჯერ არ გვაქვს შექმნილი და კონტეინერი უნდა შევქმნათ, ხო, ცვლადი ამ სიჩქარისთვის, როგორც წინაზე ვაკეთებდით. მოდი გავაკეთოთ public, იმიტომ რომ გვინდა რომ Unity editor-ში გამოჩნდეს, ამიტომ public float გამოიყენება ტიპია, რომელიც გამოიყენება float არ გამოგვიყენებია ჯერ, ხო, მე მგონი. kill player-ი. ხო. ნუ float ხშირად შეგხვდება ძალიან, იმიტომ რომ ციფრებთან გამოიყენება float, როგორც მთელ ისე არა მთელ და ასე რომ ხშირად გამოიყენებთ მოკლედ. მოდი დავარქვათ ამას move speed, ხო? იმიტომ რომ move speed უნდა იყოს. ხო, მოკლედ, აქ მოვდივართ სამ time.delta-time-საც ვამრავლებთ ჩვენ move speed-ზე, იმისთვის რომ რაღაც სიჩქარე გქონდეს და აქ ძიმის შემდეგ შეგვიძლია დავწეროთ space-word. ეხლა რა არის space-word? ეს ყველაფერი space-word ჩვენს მოძრაობას პროპორციულს ხდის ჩვენი სამყაროსი, მოკლედ იუნიტის სამყაროსი. ეს რა თქმა უნდა შეიძლება დამაბნეულად ჟღერდეს, მაგრამ ამის გარეშე რო დავწეროთ, შეიძლება რომელიმე ობიექტმა, რასაც დავუმატებთ ამ move left scripts, არასწორად დაიწყოს მოძრაობა ან რაღაც პრობლემები ქონდეს, მოკლედ. რაიმე მარტივი მოძრაობისთვის, როგორც ჩვენ გვინდა, ეხლა რა ეს წამოვიდეს, აქეთ შეგიძლიათ ეს კოდი გამოიყენოთ ყოველთვის და იმუშავებს, შეგიძლიათ ჩაიწეროთ და იმახსოვროთ და ზოგადად
ჩემი რჩევა იქნება თუ დამწყები ხართ პროგრამირებაში საერთოდ GitHub-ის აკაუნტი გააკეთოთ და შეინახოთ ხოლმე თქვენ მიერ დაწერილი კოდები ან რასაც ისწავლით თუნდაც ჩემ ვიდეოებში ან ინტერნეტში ზოგადად და მე მარტივად გამოიყენებთ. ასევე შეგიძლიათ კომენტარებიც გაუკეთოთ, ამისთვის შეგიძლიათ ესე ორი დახრილი ხაზი გაუხსვათ, გამწვანდება, როგორც ხედავთ და ყველაფერი მწვანე იქნება, ეს კომენტარი იქნება და უშუალოდ შეგიძლიათ დაწეროთ ეს კონკრეტული კოდი რას აკეთებს და ასე შემდეგ და კარგი იქნება თუ ყველაფერს შეეცდებით რომ კოდი კონდეს წინ თქვენი კომენტარი უფრო სწორად კოდი რა შუაშია. იმიტომ რომ მე რო ჩახედავთ, მოკლედ მარტივად გაიხსენებთ. კაი, მოკლედ შევინახოთ მოდი ეს ჩვენი სკრიპტი Ctrl+S ან Command+S ეს სცენაც შევინახოთ და მოკლედ ეხა ვნახოთ სანამ ვნახავდეთ ჯერ ჩამოვსკროლოთ, მოვნიშნოთ ეს obstacle ჩვენ წინაყობა ინსპექტორი ჩამოვსკროლოთ და აი move speed 0-ზეა და გადავიყვანოთ დავუშვათ 3 ერთეულზე, ხო, 3 კონდეს პირობითად სიჩქარე. ამაც შეცვლა ყოველთვის შეგვიძლია, რა თქმა უნდა, თუმცა ეხა შევამოწმოთ მუშაობს თუ არა ყველაფერი. აი როგორც ხედავთ, ჩვენი წინაყობა ჩვენსკენ მოდის, ძალიან კაი. ეხლა მოდი ვიმუშაოთ ცოტა ჩვენს enemy-ზე, ჩვენს მოსისხლე მტერ cheat-ზე და ისევ ამ cheat-ების ფოლდერს ხსნი, რომელიც გვაქვს აქ შენახული. შევდივართ prefab-ში. და არ ვიცი, სულ ერთია რომელს ავირჩევთ, bird-or-ში შევედი მე და ეს წითელი იყოს დავუშვათ ჩვენი მტერი. ჩავაგდეთ ჩვეულებრივად სცენაში, ზომაში ძალიან დიდია, ისე როგორც ჩვენი cheat-ი იყო, თუ გახსოვთ, ამიტომაც მოვდივართ აქ scaling-ში და 1-დან გადავყავს 0.4-ზე და 0.4-ზე. X-ი და Y. ასევე როტაცია უნდა შევცვალოთ Y-ზე, 180 დავაყენოთ, რომ ჩვენსკენ იყურებოდეს ჩვენი cheat-ი და ეხა ისევ ასეთ ფოლდერში დავბრუნდეთ და შეგვიძლია ეს move left script-ი ჩავუგდოთ ამ ჩვენ cheat-ს, ხო? მოდი ჩავუგდოთ და აი move left-ი დაემატა, ამასაც მივცეთ 3 ერთეული სიჩქარე. ცოტა წინ გამოვწიოთ და ეხლა ეს cheat-იც ამოძრავდება ჩვეულებრივად, ამიტომ ის move left script-ი ძალიან კარგი რამეა. აი ნახე, მოძრაობს, ახლა ამ cheat-თან ინტერაქციის საშუალება ჯერ არ გვაქვს. მოდი პრინციპში დავუმატოთ დღესვე. პირველ რიგში მოვნიშნოთ ეს ჩვენი წითელი cheat-ი, დავარწეროთ enemy არ აგვერიოს არაფერი და ინტერაქციისთვის პირველ რაც გვჭირდება არის ურთიერთქმედება, რომელიც კოლაიდერების შედეგად მიიღწევა, ხო? ამ circle collider, რომელიც ამას დავუმატეთ ჩვენ players, ისევ დავუმატოთ ამასაც circle collider-ი, მოვნიშნოთ ჩვენი enemy და ინსპექტორში add component-ს ვაწვევით, თუ არ გახსოვთ, გაგახსენებთ, შევდივართ აქ physics 2D-ში და circle collider 2D. Collider ძალიან დიდია, ამიტომაც ვაწვევით edit colliders და უბრალოდ ვაპატარავებთ colliders. კაი, ესე იყოს. კაი, ეხლა თუ დავაჭერთ play-ს, ნახავთ რომ უკვე ინტერაქცია შედგება ჩვენ cheat-სა და ამ enemy-ს შორის, აი დაეჯახნენ ერთმანეთს და level-იც დარესტარტდა ავტომატურად, იმიტომ რომ კოდი გვაქვს მითითებული. ძალიან კაი. ჩვენი cheat-იც და ჩვენი წინაყობაც მზადაა. შემდეგ ვიდეოში უკვე უფრო დინამიურ სახეს მივცევთ თამაშს, იმიტომ რომ ბევრი ესეთ წინაყობა და ბევრი ესეთი enemy გვეყოლება, რომლებიც ავტომატურად დაგენერირდებიან ჩვენ სცენაში კოდის მეშვეობით, რა თქმა უნდა, და უფრო სახალისო სახეს მიიღებს ეს ჩვენი თამაში. იქამდე კი თხოვნა იქნება კიდევ ერთხელ რომ დაალაიქოთ ვიდეო, გამოიწეროთ არხი და გააქტიუროთ ზარის ღილაკი, რო არ გამოგჩეთ ახალი ვიდეოები. მადლობა და დროებით.